რაღაცა ეს არის მოგონილი თემა და ისიც რა თქმა უნდა საჩენო. ისე ხომ ლაბორატორია არის, ისე ხომ რა არის? წლის ოქტომბრიდან 12 სპეციალის ამერიკის მთავრობის ნამალ ვერსასრუტის გარდა სხვა რამ უწევს? ერთი წელი ამავნებელთან ბრძოლის ღონისძიებებში საქართველოს მასშტაბით ეს არაფერი არ არის და მინდა და ჩვენ უნდა შევეჩვიოთ, რომ ეს იქნება რამდენიმე წლიანი ბრძოლის ღონისძიებები, ჩატარებული კომპლექსური და ამის შედეგად ჩვენ ავიყოთ კონტროლზე ამავნებელს ჩვენს ქვეყანაში, რომ რაც შეიძლება მინიმალური ზარალი მიაყენოს სოფლის მეურნეობის სექტორს. მთელი ეს წელი 2017 წელი დაგეგმილი იყო უცხოელ სპეციალისტებთან ერთად. ასევე გავაგრძელებთ ჩვენ შემდეგი წლის დაგეგმვასაც ყველა იმ უცხოელ ენტომოლოგებთან ერთად. რა თქმა უნდა, ჩვენი შეხედულებები გვექნება, ჩვენი რეალობა გვაქვს ქვეყნის მასშტაბით, ჩვენი მოწყობა გვაქვს განსხვავებული სხვა ქვეყნებისგან საკარმიდამო ნაკვეთების. აქედან გამომდინარე, ჩვენ ისევ შევაჯერებთ პოზიციებს, ისევ ჩამოვიყვანთ ამ სპეციალისტებს, ერთობლივად შევჯერდებით, თუ როგორ უნდა დავგეგმოთ 2018 წელი. რაც შეეხება წლევანდელ წელს, ისევ მინდა ვთქვა, რომ ეს განხორციელებული ღონისძიებები, რომლებიც განხორციელდა წლევანდელ წელს, იყო ძალზედ წარმატებული. ეს ღონისძიებები რომ არ ჩატარებულიყო და რომ არ განხორციელებულიყო, ჩვენ მივიღებდით ძალიან სავალალო შედეგებს, კატასტროფულ შედეგებს ყველა მიმართულებით.